Eurosabchos ადამიანის უფლებათა კომისრის ნილს მუჟნიექსის თქმით, ვანომერაბიშვილის ციხიდან კონსპირაციულად გაყვანისა და დაკითხვის შესახებ გამოძიება უნდა დაწყებულიყო. Нилс ნიუჟენსკი მას განცხადება საქართველოში 6-დღიანი ვიზიტის შეჯამებისას გააკეთა. Მისი თქმით, ეს საკითხი იმგვარად იქნა გადაწყვეტილი, რომ კიდევ უფრო მეტი კითხვა გაჩნდა. Საქმე ვანომერაბიშვილის მიერ სასამართლო პროცესზე გაკეთებულ განცხადებას ეხება, რომლის მიხედვითაც იგი საპყრობილედან კონსპირაციულად სასჯელ ახსრულების დეპარტამენტში გადაიყვანეს, სადაც ყოფილმა მთავარმა პროკურორმა ოთარ ფარცხალაძემ პატიმრობაში მყოფი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი დაკითხა. Ашкараа, რომ ამგვარი ბრალდებები საკმაოდ ბევრ კითხვას ბადებს. Მე ვფიქრობ, საკითხის ამგვარად გადაწყვეტამ ძალიან ბევრი ეჭვი გააჩინა, რომ შესაძლოა არასათანადო ქმედებას ქონოდა ადგილი. ისეთი შტაბეჭდილება იქნება თითქოს ეს სისტემური პრობლემაა და არ არსებობს შიდა რეგულაციები, რომელიც ციხეში კამერების ჩაწერების შენახვის ვადებს დაარეგულირებს. მე ინტერესით დაველოდები, თუ რა რეაგირებას მოახდენ სასჯელ ახსრულების სამინისტრო იმ რეკომენდაციებზე, რომელიც მონაცემთა დაცვის ინსპექტორმა გასცა და ვიდეო კამერების ჩანაწერების შენახვის კაფიო წესების შემუშავებას ითვალისწინებს. Სასჯელ ახსრულების სამინისტროს მხრიდან ამ პრობლემის მოგვარების შესახებ პასუხს თებერვლის შუა რიცხვებში ველოდებით. Მე ვფიქრობ, რომ ყველა განცხადება, რომელიც არასათანადო ქცევას თუ დარღვევას უკავშირდება, აუცილებლად სწრაფად და ეფექტურად უნდა იქნეს გამოძიებული. Მისივე განცხადებით, საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები ხშირად არღვევენ უდანაშაულობის პრეზუმციას. Ამასთან იგი რიგ საქმეებთან დაკავშირებით შერჩევითი სამართლის ნიშნებსაც ხედავს. Ზოგიერთმა ადამიანმა, რომელსაც მე შევხვდი, მომაწოდა ინფორმაცია, რომ მთავრობის წარმომადგენლები უდანაშაულობის პრეზუმციას არღვევენ და ადამიანს აცხადებენ დამნაშავედ, მანამ სანამ მის მიმართ იქნება გამოტანილი შესაბამისი განაჩენი. Მე ასე ამიხსნეს, რომ ხელისუფლების ზოგიერთ წარმომადგენელს ავიწყდება, რომ ის ოპოზიციაში არ არის. მსგავსი განცხადებების გაკეთებისას ფრთხილად უნდა იყოს. Нилс მუჟნიექსიმ პროკურატურის შესახებაც ისაუბრა და განაცხადა, რომ უწყება გარკვეულწილად შესუსტდა. Ამასთან მუჟნიექსის განცხადებით, პროკურატურის საქმიანობაში ბევრი მანკიერი პრაქტიკა არის შენარჩუნებული. Იმის გათვალისწინებით, რომ ბევრ პროცესში პროკურატურა საკვანძო როლს თამაშობს, ეს უწყება შესუსტდა, რაც შესაძლოა კადრების ცვლილებითაც იყოს გამოწვეული. მანკიერი მხარეები კი უკავშირდება აღიარებით ჩვენებებს და ერთი მოწმის ჩვენებაზე დაყრდნობას. Нилс მუჟნიექსიმ შეშფოთება საქართველოში რელიგიური, ეთნიკური და სექსუალური უმცირესობის მდგომარეობის შესახებაც გამოთქვა. ადამიანის უფლებათა კომისარი საქართველოში 6 დღის განმავლობაში იმყოფებოდა. იგი საქართველოს პრეზიდენტს, 5 მინისტრს, გენერალურ პროკურორს, ასევე უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს, საპარლამენტო უმცირესობისა და უმრავლესობის წევრებს და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა.